გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ TV1 და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე 102-სა და 8-ზე. დოსო ფხაკაძე ეროვნული ბანკის პრეზიდენტს სავალუტო ინტერვენციების გაგრძელებისკენ მოუწოდებს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა ამ საკითხზე განცხადება გამოუქვეყნა. დღევანდელ ლარის გაცვლით კურსში დევს ნეგატიური მოლოდინების პრემია და ეს პრემია უნდა მოხსნას ეროვნულმა ბანკმა საკუთარი სავალუტო ინტერვენციებით. ეს არის ერთადერთი სწორი გზა და ვალდებულებაც, რაც უნდა გააკეთოს ქვეყნის ცენტრალურმა ბანკმა, წერია განცხადებაში. ჩვენ მივესალმებით გასულ კვირაში საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებულ სავალუტო ინტერვენციას და ეს პროცესი აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. მანამ სანამ ფუნდამენტური მაკროეკონომიკური ფაქტორები გვიწყობს ხელს და მინიმიზირებულია საგარეო შოკის კუთხით მოსალოდნელი ნეგატიური ზეგავლენა. ვერავინ ვერ იტყვის იმას, თუ რა კურსზე შეიძლება ჩამოყალიბდეს ლარის წონასწორობის ახალი ნიშნული. მაგრამ ფაქტია, რომ როგორც ვთქვით, დღევანდელ ლარის გაცვლით კურსში დევს ნეგატიური მოლოდინების პრემია და ეს პრემია უნდა მოხსნას ეროვნულმა ბანკმა საკუთარი სავალუტო ინტერვენციებით. ეს არის ერთადერთი სწორი გზა და ვალდებულებაც, რაც უნდა გააკეთოს ქვეყნის ცენტრალურმა ბანკმა. ლარის დევალვაციის გამო მნიშვნელოვნად არის დაქვეითებული მსყიდველობითი უნარი, რაც უაღრესად ნეგატიურ ზეგავლენას ახდენს ნებისმიერი სახის ბიზნესზე და ეს ვითარება ყველამ კარგად უნდა გავაანალიზოთ და გავითვალისწინოთ. გავრცელებულ განცხადებაში დოსო ფხაკაძე მიმდინარე მაკროეკონომიკურ პარამეტრებზე და საგარეო შოკის არარსებობაზე საუბრობს. ბოლო პერიოდში საკმაოდ შემაშფოთებელი იყო ვითარება საქართველოს შიდა სავალუტო ბაზარზე. ეს ხდება მაშინ, როდესაც მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები არანაირად არ განაპირობებენ სავალუტო კურსის ასეთ დინამიკას. ყველა მაკროეკონომიკური პარამეტრი ფისკალური დისციპლინის ჩათვლით არის ჯანსაღი, მიუხედავად ამისა, ლარის კურსის ის ნიშნული, რაც დღეს გვაქვს, არანაირად არ ასახავს სინამდვილეში არსებულ მაკროეკონომიკურ სიჯანსაღეს. ყველა კომპანია დამოუკიდებელია საკუთარი საფასო სტრატეგიის შერჩევაში და ბაზარზე არსებული სიტუაციის და კონკურენციის გათვალისწინებით თავად ახდენს ამოხმარებლო ფასის ფორმირებას. ამის შესახებ განცხადება ბიზნეს ომბუდსმენმა ბიზნეს ასოციაციებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. მისი თქმით, კონკურენციის სააგენტოს განცხადებამ რიგ კომპანიებში გაუგებრობა გამოიწვია და სასურველია, რომ მსგავსი შემთხვევის დროს ბიზნეს ასოციაციებთან კომუნიკაციის ფორმა სწორად იყოს შერჩეული. ირაკლი ლექვინაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში სანამ კომპანიებთან შეხვედრაზე და ამ საკითხზე ვისაუბრებდით, მინდა გთხოვოთ დოსო ფხაკაძის მიერ გავრცელებული განცხადების კომენტირება და შეფასება. თქვენს ფიქრობთ თუ არა, რომ ეროვნულმა ბანკმა უნდა განაგრძოს ინტერვენციები ეროვნული ვალუტის დასტაბილურების მიმართულებით? ბექა მოგესალმები, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. განცხადებას რა თქმა უნდა გავეცანი ყურადღებით. მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დღეს ბიზნესისთვის არის ეროვნული ვალუტის კურსი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა მძლავრი ინსტრუმენტი, რომელიც გააჩნია ეროვნულ ბანკს, უნდა გაიქნას გამოყენებული იმისთვის, რომ ჩვენ სტაბილიზაციისაკენ წავიდეთ. დიდი წილი დღევანდელი ეროვნული ვალუტის კურსის ფორმირებაში უჭირავს სწორედ ნეგატიურ მოლოდინებს, ამიტომ ამის განეიტრალება საჭიროა სხვადასხვა მძლავრი ინსტრუმენტებით. მე ვფიქრობ, ეს შეიძლება იყოს ინტერვენცია, შეიძლება იყოს კომუნიკაციის აქტიური ფორმები, რომელმაც სწორედ ამ მოლოდინების განეიტრალებას უნდა შეუწყოს ხელი. ამიტომ ბუნებრივია ბიზნესთან დანახული ეგ საკითხი არის სწორი და მე ვფიქრობ, რომ არის რიგი საკითხები, რომელიც აუცილებლად არის, მე ვფიქრობ, რომ არის გასაზიარებელი და ვიზიარებ ბუნებრივია. დიახ, შეხვედრაზე, რომელიც მე დასაწყისში ვახსენე, რომელიც თქვენ გამართეთ ბიზნეს ასოციაციებთან და კომპანიებთან, რომლებიც მიმართაც გაკეთდა განცხადება კონკურენციის სააგენტოს მხრიდან, იყო თუ არა თქვა ლარის კურსზე საუბარი. სწორედ ლარის კურსიდან გამომდინარე თქვა გააკეთეს მათ განცხადება, რომ მოსალოდნელია პროდუქციის გაძვირება. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც კომპანიები თქვა ვერ ახერხებენ საქმიანობის გაგრძელებას ჯანსაღ რეჟიმში და დაგეგმას. ხო, ანუ ამ თემებზე იყო საუბარი კომპანიებთან, აქედან გამომდინარე არის ალბათ თქვენი პათოსიც, ხო, რომ ეროვნულმა ბანკმა რაღაც უნდა ჩაერიოს და ინტერვენციის გზით ან სხვა მოლოდინების მართვის გზით დაასტაბილუროს. მე ვახსენე, რომ მე ვახსენე, რომ დღეს კურსი არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, ბუნებრივია ჩვენს გუშინდელ შეხვედრაზე ამ თემებზე ვისაუბრეთ, იმიტომ რომ
კომპანიების მოქმედებაში და ოპერირებაში, განსაკუთრებით იმპორტზე დამოკიდებულ კომპანიებში, ბუნებრივია კურსი განსაზღვრავს თან მთავარი მდგენელია ფასწარმოქმნის პოლიტიკის. დღეს კომპანიები ცდილობენ მაქსიმალურად იმ კონკურენციის გათვალისწინებით, რომელიც ჩვენს ბაზარზე არსებობს, მაქსიმალურად შეინარჩუნონ ფასები საკუთარი მოგების ხარჯზე, თუმცა არსებობს რაღაც კრიტიკული ნიშნულები, რომლის იქითაც ბუნებრივია გარკვეული კორექტირებებს ადგილი ექნება. ამიტომ ბუნებრივია ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბრეთ. ყველა კომპანია მაქსიმალურად ცდილობს და ის ბიზნეს ასოციაციები, რომლებიც ჩვენ გვესწრებოდნენ, მაქსიმალურად მოქნილი იყოს ამ კურსის მოძრაობიდან გამომდინარე, რადგანაც ბაზარზე არის კონკურენცია, ეს არის სახელმწიფოებრივი უნარიანობაზე და მათ რა თქმა უნდა არ სურთ და სურთ უпростоრად მათ ბაზარი გააფართოვონ და არა პირიქით ბაზარი შეიკუმშოს, ამიტომ მთლიანობაში ისინი მოქმედებენ მოქნილად, თუმცა რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რაც განსაზღვრავს ფასწარმოქმნის პოლიტიკას, ეს არის კურსი. ბატონო ირაკლი, ეს ლარის კურსის თემა რომ ამოვწუროთ, შეჯამებისთვის მინდა კითხოთ, ინტერვენცია არის დროებითი ინსტრუმენტი, ხო? მან შეუძლია რომ რაღაც დროებით ზეგავლენა მოახდინოს ლარის მიმდინარე გაცვლით კურსზე. სხვა ტიპის თქვათ ინსტრუმენტები ეროვნულ ბანკს აქვს, მაგალითად მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, მაგრამ ამ შემთხვევაში ეთანხმებით თუ არა იმ პათოსს, რომ ფუნდამენტური ფაქტორები არის მწყობში, ქვეყნის ეკონომიკა იზრდება, საკუთრების მონაცემებით ასეთია, პოლიტიკა ყოველ შემთხვევაში მთავრობის არის სწორის ეკონომიკური, ანუ დროებითი ასე ვთქვათ ჩარევები ეროვნული ბანკის მხრიდან ამდენად გამართლებული ამ შემთხვევაში თუ ყველაფერი არის მწყობში და ხომ არ არჩენს ეს დამატებით რისკებს რეზერვების ხარჯვისა, რომელიც შეიძლება თავიდან იქნეს აცილებული. მოდი რა ტენდენციების ანალიზს მივყვეთ. მე საუბრის დასაწყისში ვახსენე, რომ ნეგატიური მოლოდინების წილი კურსის ფორმირებაში დღეს არის საკმაოდ მაღალი. თუ ჩვენ შევხედავთ გარკვეულ მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, გვაქვს ეკონომიკური ზრდა, სერვისების ექსპორტში გვაქვს გარკვეული ზრდა, ის ასევე საქონლის ექსპორტში გვაქვს ესეთი პოზიტიური მაჩვენებელი. მთლიანობაში ჩვენ რამაც შექმნა ეს უფრო მკვეთრი ყევები, მე მაინც დაუკავშირდები მთავარ გამოწვევას, რომელიც ივნისში იყო და ეს იყო ერთ-ერთი მთავარ განსაზღვრელი ფაქტორი, რამაც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა მოლოდინებზე, იმიტომ რომ ერთის მხრივ ტურისტულმა ემბარგომ და გარკვეული ჯავშნების გაუქმებამ შექმნა ეს ნეგატიური მოლოდინები და მეორეს მხრივ ასევე გარკვეული საინვესტიციო პროექტები თუ საინვესტიციო აქტივობები ამ მოლოდინის რეჟიმში გადავიდა და ამას ჩვენ ალბათ მესამე კვარტლის საინვესტიციო აქტივობის სურათს თუ შევხედავთ, იქ რეალურად ამის ნათელი მაგალითად. ანუ ეკონომიკური პოლიტიკა ამ შემთხვევაში არის მწყობში და მოლოდინების ბანკზეა პასუხისმგებლობა. რომ მოკლევადიანი მე ახსენი ის მთავარი ფაქტორები, ამიტომ აქედან გამომდინარე ნეგატიური მოლოდინების წილი ძალიან მაღალია და ნეგატიური მოლოდინების წილის გასანეიტრალურად კიდევ ერთხელ ვამბობ, პირველ რიგში საჭიროა მაქსიმალური კომუნიკაცია, იმიტომ რომ როდესაც ხდება გარკვეული პროცესი და კომუნიკაციის დეფიციტი ამ ნაწილში ყველას უჩნდება განცდა, რომ ესე იგი შემდეგი დღე შეიძლება იყოს უფრო რთული ან არ არის შესაბამისი ახსნა, რისგან არის ეს პროცესი გამოწვეული. და რა თქმა უნდა, ესეთი მოკლევადიანი ეფექტის განმახორციელებელი ინსტრუმენტი, როგორც არის ინტერვენციები, თუმცა გეთანხმებით მე, თუ კიდე ჩავალთ სიღრმისეულ ანალიზში, ამას არ შეიძლება ქონდეს პერმანენტული ხასიათი, შეიძლება იყოს გარკვეული შოკის გამანეიტრალებელი ფაქტორი, ამიტომ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ გარკვეულ კონკრეტულ სიტუაციაში ეს ნეგატიური მოლოდინები, რომელიც საკმაოდ მაღალია დღეს და რომელსაც სჭირდება პასუხი ქმნის გარკვეულწილად ამ მაღალ მაჩვენებელს, აქ შეიძლება იყოს ეს წერტილოვანი მოქმედებები და არა მუდმივი პროცესი, რაშიც გეთანხმებით, რომ ბრძელვადიანად ესეთი მუდმივად რეზერვების ხარჯვა ბუნებრივია ვერ გაგრძელდება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ არის ის მიმდინარე ტენდენციები, არსებობს კიდევ უფრო გაუმჯობესდება და მთავარია საინვესტიციო აქტივობა გაიზრდება იმ პოლიტიკური გამოწვევებით, რომელიც გამოწვევების შედეგებით, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს და იმ მოლოდინებით, რომელიც შექმნა მთლიანად ამ პროცესმა და ეს საინვესტიციო აქტივობის ზრდა თავის როლს ითამაშებს კურსის გამყარების მიმართულებით. ამიტომ ჯამში შევაჯამოთ ამიტომ ტენდენციების ანალიზზე აი ესეთი სურათი მე შემიძლია წარმოვიდგინოთ. შევაჯამოთ, იმიტომ რომ გარკვეული მოლოდინების განეიტრალება ალბათ გუშინ ტურიზმის ციფრებმაც მოახდინა, ვნახოთ შემდეგ ინვესტიციები უნდა გამოქვეყნდეს და შემდეგ. ბატონო ირაკლი, შეხვედრაზე რაც შეეხება კონკურენციის სააგენტოს განცხადებას, აღქმა როგორ იყო ბიზნესის მხრიდან, ნუ მთავარი აქცენტი რაც კეთდებოდა იყო ის, რომ არ შეიძლება თქვა ბიზნესი საზოგადოებაში წარმოაჩინოთ როგორც ანუ ცუდი რაღაც კარტელური გარიგების და ინტერესების მქონე ადამიანების ჯგუფი, რომლებიც რაღაცა ფასებს ამატებენ, ამიტომ ეს იყო მთავარი პრობლემა ბიზნესში და არა თქვა შესწავლა
ხდება კონკურენციის სააგენტოს მხრიდან დაანონსებული. რა მოისმინეთ და ასე ვთქვათ, რა რეკომენდაცია გაქვთ სააგენტოს მიმართ? ანუ მე ვფიქრობ ესეთი მწვავე შეფასების საფუძველი ამ საკითხში არ არის რეალურად. ჩვენ ჩავთვალეთ რომ ეს იყო გარკვეული განცხადება, გარკვეულწილად იყო ერთგვარი გაუგებრობა, რომელიც ჩვენ გუშინ ამ საუბრის შემდეგ ჩავთვალეთ რომ ამოწურულია და საკითხი არის დახურული. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზეც რომ მთლიანობაში იმ განცხადებაში აღნიშნული იყო მხოლოდ განმარტება იყო მოთხოვნილი კომპანიების მხრიდან, თუმცა ბუნებრივია გარკვეული კომპანიები და ბიზნეს ასოციაციები ამ განცხადებამ დაძაბა. ამიტომ ჩვენ გვქონდა ასევე შეფასება მეორე მხრიდანაც რომ საჭიროა ასეთი ტიპის კომუნიკაცია ზოგადად საჭიროა სხვა ფორმატში გაიმართოს და არა ესეთი ტიპის განცხადებით რომელსაც ასეთი ერთგვარი აჟიოტაჟი მოყვა მათ შორის მედიაში და ბუნებრივია გარკვეული ბიზნესები დაიძაბნენ ამის გამო ამიტომ ჩვენ გუშინდელ შეხვედრაზე გვქონდა საუბარი ამ თემაზე. ჩვენ ვთვლით, რომ ამ ეტაპზე საკითხი არის ამოწურული. კონკურენციის სააგენტო ჩემი და კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელის კომუნიკაციის შედეგად ამ ინფორმაციას გეუბნებით, რომ არანაირი შემდგომი ნაბიჯების გაგრძელებას არ აპირებს და ასევე კომპანიების მხრიდანაც არ არის და ბიზნეს ასოციაციების მხრიდანაც არ არის, ისე ვთქვათ, ის სტრესი, რომელიც არსებობდა. ჩვენ ვუთხარით, რომ ამ საფუძველი რეალურად არ არსებობს და შევთანხმდით სამომავლოდ კომუნიკაციის ბევრად უფრო ესეთ მოქნილ ფორმაზე, რომელიც არ იქნება ესეთი დაძაბულობის გამომწვევი, იმიტომ რომ დღეს ეს საკითხი ამოწურულია. კი ბატონო, დიდი მადლობა ირაკლი ლეკვინაძე. ნეგატიური მოლოდინების მაჩვენებელი გვაქვს და ამას ჭირდება ესე რომ ვთქვათ ამ გამომწვევას პასუხი. მადლობა ირაკლი ლეკვინაძე, ბიზნეს ომბუდსმენი პასუხობდა საქმის კურსის შეკითხვებს. ჩვენ ვასრულებთ გამოშვებას 17:45 წუთზე შეხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის.